Миша ро тави нах карга кенес рогори тёли мако халк шеги то саба рогори тёли. Ахи деме сетква, мец деме сетква, чем шилсац де сетква. Су ყველას деგვე сетква. Мовида каци шиамоцма районидан да тква ро 100% яниао. დასეთყილიო და არაფერი არ ვიცით ჯერჯერობით. რა ვიმე, აბა მოგწე. ანუ თქვენთვის წესით უნდა მოეცათ 1500 როგორც იყო გათვალისწინებული მესამე კატეგორიაში იყავით მოხდა. მოგწე. ვითხრა, ხო? 100%-იანია დასეთყილიო, მაგრამ ვინ მამც, ვინ კაპიკიც არ მოუციათ ჯერ ჩემთვის და რა ვიმე მამცე მე. ან როდის იყვნენ მოსულები სეტყვიდან მეორე? მეორე დღეს სეტყვარო იყო. და რას დაკვირდნენ, რომ როდის შეიძლება ეს გვიანდება თუ ამ რას უკავშირდება? მე დღეში იქნება ანაზღაურე. ეგა არ ვიცი რა თქეს ახლა. ნუ როცა დაისეთყვა ვენახები, მოიდა კომისია, გემეგზავნათ იმ სადა. მეორე დღესვე. აა მეორე დღესვე ხო. ნახა და აბა ავა გავიტანა, ამბავსა უხედავ რომ საერთოდ განადგურებული. და რიგი ფული. ახლა ნახო, ჩვენზეიდან 1000 ლარი მიცა. პლანები გვაქვს აი ესე, აი ესე გვაქვს პლანები. ჩვენქვევიდან 1500 მიცა. შეთ შუაში ვარ ჩვენ და მესამე ხალხს ჩაუწერი ვარ. ველოდები ფულსა და არ არის ფულები. სად არის ფულები? სიასთან დაკავშირებით სიები დაიკარგავ ანუ როგორ ეს სიები დაიკარგავ რა ვიცი და ერთხელ დაგვწერე 4 მე 4 სია დავწერეთ კიდე გუშინ ანუ მე 4 სია თუმცა მოსახლეობა უკვე დაწერე თქვენ თვითონ დავწერეთ და წაი და წაი წაი ხვილო ხო აი ესე ვიშურებიან აი აი ეგრე გთხრიან თვალებსა თუმცა არის ინფორმაცია რომ სოფელში ზოგმა მიიღო თქვა კომპენსაცია და ეს ანუ რატომ მიიღო მაგალითად მათ ეგეც არ ვიცით რატომ მიიღო მე არ ვიცი რატომ მიიღო ეს ფოთოლი არ უნახია არა აქვე ნახე და მიიღეს 1500-ები და ჩვენ 2-2 სამსამი მე დაგიიქა და სამსახური წინ არა და კომისია დგინდა მივიდეს ისე ზედას და იყო და გამხმარდა და კიდე აი ეგრე იყო გაფენილი მოვედი და ნერვმა დამარხა ანუ ეს ის ვენახებია, რომელსაც არ უნაზღაურებენ. აი, ზოგს არ უნაზღაურე, ზოგს არა. ზოგს არა. შინაურობით. დავიღოთ საფჯოში, ვიღვაძლე სწორე პასუხი. წყით რომ გაუბნებითო. საწავიდეთ. არ გვაძლე სწორე პასუხი. რამდენი უნდა მოეცა თქვენთვის? 1500 და 500 იმაში მესამე მითონ 500-იაო და რა ეგეც არ ვიცი თქვენ თქვენ დაგინახეთ არ არის რა ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ეს 1500 ლარიც თქვათ რამდენად ეყოფა იმ ზარალს ან ზიანის არასაღურებას იმიტომ რომ სამსახურები ჩვენ არა გვაქვს სამსახური ჩვენ არა გვაქვს არა დიახ ეგეც არის სასაცილო თანხა. ეგ რა? 500-იც არის სასაცილო თანხა. ჯო ახლობას ქალო 500 მასხალათ მიგდებენ ერთ ვერგაშუაზე და ქელაგენო მე არაფერი არ ვიცი. აი მინიცი, ვისთან მივიდე? აგე მოდიან ხალხი. საწყალი ხალხი როგორ ვარ გაუბედურებული. აი ახლა ახალი გამგებელი დაინიშნა და კიდე იმის იმედი გვაქვს ცოტა რომ პასუხი მოგცეს ნორმალურად. დარევათ ესე მოკლე დროში შედგა ამ ყველაფრის აღრიცხვა, აღწერა და მიწოდება შემდგომ ორგანოსთვის მისი შემდგომი ანაზღაურების დახმარებების გასაცემად, რომ ძალიან დიდი რაოდენობის შეცდომები არის გაპარული. ორიები, რომელიც ასევე მტკივნეული ამ საზოგადოებისთვის, რატო მოხდა ეს, აქვს ერთადერთი ჩემთვის გასაგებად თუ მოსასმენად ნათქვამი ეს თირაღაც რომ იყო ერთ და იგივე პიროვნებაზე რამდენიმე ადგილზე ნაკვეთი. მოხდა ისეთი რაღაც რომ ერთ და იგივე პიროვნება რომელიც ერთ კიდა წეჩემ გვარს და სახელზე არსებული მიწის ნაკვეთი რომ იყო 3-გან და 4-გან ეს კატეგორიებიც მიენიჭა მას სხვადასხვა კატეგორიებით. თქვათ 1-გან დაზიანდა ზედმეტად, მეორეგან ნაკლებად, მესამე ის ხო ამის ამოკრეფის შემდეგ და კომპიუტერში ამ სიების შეტანის შემდეგ მოხდა რომ ის გაორებული და გასამებული მიწისნაკვეთები შემცირდა და ამოიჭრა და დაიტო დარჩა ერთ-ერთი კატეგორია. იმ ერთ-ერთ კატეგორიას რატო მაინც და მაინც მესამეთი და რატო არ მოიღეს პირველის ამის თქმა ნამდვილად არ შემიძლია, მაგრამ მოხდა ამის გამო, რომ ზოგან არის პირველი და ტოველი, ზოგან არის მესამე, ზოგან არის მეოთხე. ყველაზე კარგად გამოვიდა, ვისაც ეს ერთი ნაკვეთი ჰქონდა რა.
იმერტნაკვეთზე შეფასდა ისა და გადაწყდა კიდევაც ბოლომდე ყველა. ზუად გამოვიდა ეს ყველა. ნამდვილად მე არ მსიამოვნებს ის ყველაზე. ანუ ახა და სახურავი თუ რა უკნა შიფერი დაანტრია თუ? კი. და ეხლა კომპენსაციას ვინგინას აღარ თანუ ვინგი კეთებთ? ჩვენი გამგეობაა. გამგეობა. ანუ თქვენ ვენახები გააქვთ ისე თუ მარტო სახლი დაგიზიანდათ? სახლი და ხეხილები. ხეხილები. მეზობლები ისე ჩივიან რომ არ გვაზენ 1500 ლარს. არა, ჩვენ არაფერს არ ჩვენ პირიქით მაგრამ მაგისი არაფერი არ. ვერძენ მეზობელი სოფელი არის, ყოველი მეორე მოსახლე მიიცეს. აჰა. ეხლა მაგაზე დაუკეს. ზოგი მიიცეს, ზოგი არ მიიცეს.